გავიდა სამოთქვენთან მექნება კითხვა როგორც დიპლომატთან არის თუ არა მართლაც ხა ეს უჩვეულო ამბავი როდესაც ქვეყანაში ოფიციალური ვიზიტით ჩამოსული საგარეო საქმეთა მინისტრები გადიან ოპოზიციის აქციაზე არის თუ არა ეს ერთგვარი მართლაც გზავნილი ხელისუფლებისთვის დემარში მოქმედი ხელისუფლების წინააღმდეგ და რამდენად აქედან გამომდინარე უნებრივია ხა ჩვენი ხელისუფლების რეაქციაც იცით რა, პირველ რიგში დემარში ეს რა თქმა უნდა არის და ეს არის დემარში მხარდაჭერის ამ ქვეყნის ევროპული მომავლის მე ესე ვიტყოდი და დემარში გზავნილის ხელისუფლებისთვის რომ მათ მიაჩნიათ საქართველოს საუკეთესო მეგობრებს, აი ჩვენი თავარი მოკავშირეები, ვინც იყვნენ ყოველთვის ისტორიულად წლების მანძილზე ამ ქვეყნების პოზიციის დაფიქსირება რომ ის ხალხი დღეს ვინც ითხოვს რუსული კანონის გაუქმებას დგას სწორ გზაზე და ამიტომ მივიდნენ მათთან და ამიტომ მიესალმენ ამ ადამიანებს და ეს არის დიახ დემარში თუ გდებავთ გზავნილი ხელისუფლებისთვის რომ დღეს საქართველოს ხელისუფლება აკეთებს რაღაცა ძალიან ცუდად თუ გდებავთ და შეფოვაში ნუ ხელისუფლების ადგილზე რო იყოთ თქვენ ალბათ წარე რეაქცია გექნებოდა ხო? არა, მე წარე რეაქცია მე ხელისუფლება ამ ხელისუფლების ადგილზე არასდროს არ ვიქნებოდი და აბაშო თქვენ ხა ჩვენ რო სამხრეთში წავიდეთ და აქციაზე გამოვიდეთ ეს სწორი იქნებოდა. ნახეთ ძალიან მარტივია ჩვენი სტრატეგიული მოკავშირეების მხარდაჭერა არასდროს არ ყოფილა არც იყო და არც არის რომელიმე ხელისუფლების მიმართ, ხო? ეს შეიძლება რომ მხოლოდ არ ვიცი ივანიშვილის მსგავსი კონსპიროლოგიური რაღაცა აზროვნების შეფყრობილ ადამიანს ჯეროდეს, რომ ვიღაც სადღაც იკრიბება და გადაწყვიტავს ეს რუსული კონსპიროლოგია, როგორც პუტინს ჯეროდა, რომ არ ვიცი ფერადი რევოლუციები დასავლეთმა მოუწყო სადღაც და ამ დროს რეალობა იყო განსხვავებული, რეალობა იყო, რომ ხალხს ყელში ამოუვიდა ის ფავრობა, რომელიც მაშინ იყო და მოითხოვა შეცვლა, იგივე ხდება დღეს. ანუ ეს ქვეყნები მხარს უჭერენ ქართულ ხალხს, ქართული ხალხის მიერ დაფიქსირებულ ევროპულ არჩევანს და დღეს მივიდნენ იქ, სადაც ეს ევროპული არჩევანი სწორედ არის გაკეთებული და დღეს ეს არის სწორედ ის ქუჩის აქცია, რომელსაც სადაც მოქალაქეები გამოდიან და ამბობენ, რომ ჩვენ გვინდა ევროკავშირში ჩვენი მომავალი. ეს ხალხი გეუბნება დაფარულად ხო არ აკეთებს ამას საჯარო განცხადებებით გეუბნება ყველა. ამ კანონის მიღება ნიშნავს ევროპული გზის ჩაკეტვას. ამ კანონის მიღება ნიშნავს, რომ კანდიდატის სტატუსი ფაქტიურად გაიყინება. მოლაპარაკებები არ გაიხსნება. დღის წესრიგში შეიძლება დადგეს უვიზო მიმოსვლის შეჩერება. რამეს მალავენ, ღიად და საჯაროდ საუბრობენ ამაზე. და რატო უკვირს ვინმეს, რომ ის ხალხი, ვინც მხარს უჭერს ამ ქვეყნის ევროპულ მომავალს, მიდის იქ, სადაც ამ ევროპული მომავლისთვის იბრძვის ხალხი. და ეს არის პირველ რიგში ქართული ხალხი. რომელიც ქუჩაში დაუღალავად გამოდის უკვე მერამდენე დღეა და ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს რომ ეს ევროპული გზა ჩახსნას და ეს გზავნილი არის მათ შორის ხელისუფლებისთვის რომ დიახ ევროპული არჩევანის მხარდაჭერის გზაზე თქვენ აღარ ხართ სანდო პარტნიორი და ეს ბუნებრივი არის ასე ვთქვათ ეს რეაქცია მაგრამ ამ ყველაფრიდან მე ვფიქრობ რომ ნიშნულოვანი ის არ არის, რას ამბობს პაპუაშვილი ან ვიღაც სხვა. ნიშნულოვანი არის რომ ქართულმა ხალხმა დაინახოს რომ ერთი მათ ყავთ ძალიან მყარი მოკავშირეები დასავლეთში, რომ ჩვენ ქვეყანას და ჩვენს ხალხს ყავს მეგობრები და მხარდამჭერები და მეორე ძალიან მნიშვნელოვანი მე ყოველთვის მინდა რომ აღვნიშნო, იმიტომ რომ აი ეს უპრეცედენტო მხარდაჭერა, რასაც ჩვენ ახლა ვხედავთ ამ ქვეყნის ევროპული მომავლისთვის, ეს არის მთლიანად იმ ხალხის დამსახურება, რომელიც ქუჩაში გამოდის და აფიქსირებს სამაღლო საკუთარ პოზიციას. ესეთ ხმაურიანი პროტესტი რო არ იყოს ჩვენს ქვეყანაში, მერწმუნად ქვეყნის გარედანაც ვერავინ ვერ დაინახავდა ასე რომ ხარი დაეჭირა ამ პროცესისთვის. ამიტომ გაუმარჯოს ქართულ ხალხს, იმ ხალხს, ვინც დიახ დღეს იბრძვის ევროპული მომავლისთვის და იმ ხალხთან მივიდნენ ჩვენი სტრატეგიული მოკავშირეები, იმიტომ რომ დღეს იქ არის სიმართლე, იქ არის ამ ქვეყნის ევროპული მომავალი და როგორც ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავალი მხარდაჭერები, ისინი იქ დადგნეს სადაც სწორი ადგილი იყო ამ შემთხვევაში. კი ბატონო, კიდევ ერთი საინტერესო თემა და ახალი ამბავი არის ის, რომ რუსმა პროპაგანდისტმა სოლოვიოვმა თავის შოუში თქვა ასეთ რამს, ელაბარაკა საქართველოს პარლამენტის წარმომადგენლებს, თავრობა აქციებში მონაწილე რუსების გაძევებას გეგმავს. პუტინის პროპაგანდისტი სოლოვიოვი ამბობს ამას. საინტერესოა და ვის ელაბარაკა? ანუ იმ რუსების, ვის აქციას უჭერენ ხარს, ამაზე არის საუბარი. ამავე შოუში იყო ეს ლუგავოი, ცნობილი
დეპუტატი, რომელსაც ბრალსდებდნენ ლიტვინენკოს მოწამვლაში და ის ყובה საკმაოდ მოიხილავს რაღაც საქართველოს შიდა პოლიტიკას და ამბობს, რომ ერთ-ერთი მთავარი მიღწევა ჩვენ ის არის, რომ საქართველო ისევ მოვიბით ეკონომიკურად, ისევ მოვიბითო და ჩამოთვლის რამდენი ტურისტი ჩამოდის და ასე შემდეგ. თქვენ როგორ ფიქრობთ, ხელისუფლებას მართლა ეს პირდაპირ კავშირი აქვს რუსეთის ხელისუფლებასთან? მე არაფერს არ ვფიქრობ. მე ესემჯეროდა 2012 წლიდან, რომ ბიძინა ივანიშვილი იყო რუსეთის პროექტი და არ შეიძლება, რომ მისი ბიოგრაფიის მქონე ადამიანი რაიმე სხვა გავლენას ფლობდეს, ოღონდ ну самцохваруа ро ეს ვერ იქნა დროულად დანახული, მაგრამ ეხ ამას არ აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ მათ შორის ახლა ზოგიერთი ხშირად სოციალურ ქსელში წვხედავთ, რომ აპროტესტებს, რომ აი ვიღაცა თავის დროზე იყო ბიძინას მხარდამჭერი, ეხლა აკრიტიკებს და ამბობს, რომ კი, მეც მახსოვს, რომ ზოგიერთი კოლეგა, რომელიც დღეს თავად არის პირველი მოწინააღმდეგე ამ რეჟიმის და ამბობს, რომ რუსული რეჟიმია, რამდენიმე წლის წინ მეუბნებოდა, რომ როგორ შეიძლება და ეს დამეშვა, მაგრამ ეხლა ხო ყველა და უმრავლესობა თანხდება ამ ქვეყანაში. არა, ძალიან კარგია მიხდება. ნახე, არ აქვს მნიშვნელობა, ვინ როდის მიხვდა, რასთან გვაქვს საქმე. თავი არის, რომ ეხლა ხო მიხვდით უმრავლესობა ამ ქვეყნის და ამ ხალხისაც და საზოგადოების და არ ვიცი, ყველანაირი წრეების, ხო მიხვდით, რასთანაც გვაქვს საქმე. მიხვდით, რომ საქმე გვაქვს ადამიანთან, რომელიც 12 წლის მანძილზე ამზადებდა ფაქტიურად, ასე ვთქვათ, ვითარებას იმისთვის, იმიტომ რომ პირდაპირ რუსული დროშით ამ ქვეყანაში პოლიტიკურ პროცესში არავინ და ვერავინ ვერ გამოიმარჯვებს, ამზადებდა დროს იმისთვის, როდესაც აი დღეს, ასე ვთქვათ, უკვე ღიად ფაქტიურად ცდილობს, რომ შეცვალოს ამ ქვეყნის საგარეო ტრაექტორია და დღეს ქონდა დილას BBC-სთან ინტერვიუ და ჟურნალისტმა მკითხა, რომ გამიზნულად აკეთებს ეს კაცი ამასო თუ არაო, ანუ რუსეთს გამიზნულ რა მნიშვნელობა აქვს? ანუ მეგალომანიაკია ბიძინა ივანიშვილი და ფიქრობს, რომ ხელისუფლება არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაკარგოს და ამიტომ უნდა გააუქმოს ქვეყანაში არჩევნები, შემოიღოს რუსული სისტემა, რომ პუტინი ვით სამუდამოდ იყოს და ლუკაშენკოსავით. თუ რუსეთიდან იღებს დავალებას, რომ ესე მოიქცეს, შედეგი ქართველი საქართველოს მოქალაქისთვის ხო ერთი და იგივეა? და რა არის ეს შედეგი? ეს შედეგი არის შეწყვეტილი ევროპული მომავალი, ეს შედეგი არის სიღატაკე და სიღარიბე, იმიტომ რომ ეხლა როდესაც ჩვენ უნდა ვსაუბრობდეთ იმაზე, რომ ის უზარმაზარი, წარმოიდგინე, უზარმაზარი შესაძლებლობები ეძლევა ქვეყანას, ხო? იმიტომ რომ კანდიდატის სტატუსი რო გაგდა, მოლაპარაკებებს, რომ იწევ გაწევრიანებაზე ევროკავშირის ინტერესებშია, რომ შენ რაც შეიძლება სწრაფად დაუახლოვდე ევროპულ დონეს, არა მხოლოდ შენი კანონმდებლობის ჰარმონიზაციით და ასე შემდეგ, არამედ ეკონომიკური განვითარება შენი სწრაფად წავიდეს, იმიტომ რომ ინტეგრაცია რო ხდება, რაც უფრო ძლიერია ქვეყნის ეკონომიკა, ევროკავშირის ინტერესებშია. ეს რას ნიშნავს? რომ ჩვენ გვეხსნება ესე პირდაპირ კარებს გახსნის უზარმაზარი ფინანსური დახმარებისთვის ევროკავშირი, რომელიც მოხმარდება იმას, რომ ქვეყანაში შეიქმნას 200,000 სამუშაო ადგილი, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა გააქრო ამ ქვეყანაში, რომ ბიუჯეტში ჩვენ იმას კი არ გვეუბნებოდნენ, რომ შეგიწყვიტავთ დახმარებას პირდაპირ სახელმწიფოსთვის, რაც არის განკუთვნილი, არამედ ეკონომიკური ზრდის ხარჯზე, უცხოური დახმარებების ხარჯზე სახელმწიფო ბიუჯეტი გაიზარდოს ისე, რომ პენსია გაზარდო 1000 ლარამდე. იმისთვის, რომ ჩვენ სამუშაო ადგილები შევქმნათ, მათ შორის იმ ახალგაზრდებისთვის, ახლა რომლებსაც დამიჯერეთ, მერწმუნეთ, ახლა რაღაც მოწოდებებს, ყალბ მოწოდებებს რო აჟღერებენ ქართული ოცნების პროპაგანდისტები, რა გინდა თუ ქუჩაში აქციაზე რატოდ გახართ უნივერსიტეტში წადითო, იმ ბავშვებს უნივერსიტეტში სწავლა იმისთვის ჭირდებათ, იმ ახალგაზრდებს როს რო დაამთავრებენ სამუშაო კონდეთ და იმის ნაცვლად რო ქართული ოცნება დღეს ფიქრობდეს როგორც ხელისუფლების პარტია იმაზე, რომ შექმნას პერსპექტივა ახალგაზრდებისთვის, როგორც ჩვენ ვამბობთ, ხო, ლელო ამბობს, რომ ყველას, ვინც ამთავრებს უმაღლეს სასწავლებელს ჩვენს ქვეყანაში, ექნება ანაზღაურებადი პრაქტიკა, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამის ნაცვლად აიძულებს ამ ახალგაზრდებს, რომ შეწყვიტონ სასწავლო პროცესი, ქუჩაში დადგნენ და დაიცვან საკუთარი ქვეყნის ევროპული მომავალი. ეს ყველაფერი უნდა შეიცვალოს, ეს ყველაფერი შეიცვლება მხოლოდ მაშინ, როდესაც ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლება, მიუხედავად იმისა, ის რუსეთში დაწერილ ინსტრუქციას იღებს, ბიძინა ივანიშვილის ტვინში იხარშება ეს ყველაფერი, ეს მარაზმი, რაშიც ჩვენ ცხოვრობთ, რა მნიშვნელობა აქვს? შედეგი საქართველოს მოქალაქისთვის ხო რა არის? სიღარიბე, უპერსპექტივობა, უმუშევრობა,
დაბალი პენსია, დაბალი ხელფასი და საერთოდ ყოველნაირი რაღაცა შანსის გაქრობა თუ არ წახვალ ამ ქვეყნიდან სხვაგან საცხოვრებლად და ეს უნდა შევცვალოთ არჩევნებზე ხელისუფლების შეცვლის გზით. ევროპარლამენტარების განცხადება იყო კიდე მოუწოდებთ ევროპულ საბჭოს და ევროკომისიას გადახედონ ევროკავშირის საქართველოს ურთიერთობებს, მას შორის ჩვენს პოლიტიკურ და ფინანსურ მხარდაჭერას. მოუწოდებთ ხელისუფლებას გაიწიოს კანონი. ეს განცხადება მანამდე ევროკომისიის განცხადება და თქვათ ბორელის ერთობლივი ხო, თუმცა გვახსოვს რომ ევროკომისიაში ორმა ქვეყანამ დაბლოკა უნგრეთმა და სლოვაკეთმა. ეს ყველაფერი რას ნიშნავს? ანუ სადამდე შეიძლება მივიდეს? ანუ მაქსიმუმ რა რაც შეიძლება ევროკავშირმა გააკეთოს ამასთან დაკავშირებით? აი პასუხი მე რა ვაუცნობოთ, მაგრამ ასევე მინდა ვთქვა, რომ აი ეს განცხადებები, რაც რუსი პროპაგანდისტების ხო ეკონომიკის მიმასთან დაკავშირებით, ხო ანუ სამწუხაროდ რეალობას აღწერს. აი ეს არის უბედურება, რომ დიახ 12 წლის თავზე საქართველოს დღეს ისე არის მიბული ეკონომიკურად რუსეთზე, როგორც რავით საბჭოთა კავშირის მერე არ ყოფილა და ამიტომ არის რომ ლელო ამბობს, რომ ჩვენ გვჭირდება ქართული კანონი და ქართული კანონი რას ნიშნავს? რუსეთისგან დაცვის აქტს, მაგალითად, რომელიც ჩვენ წარუადგინეთ პარლამენტში და ამას განვახორციელებთ აუცილებლად, რომ მოვალთ, მათ შორის იმისთვის, რომ ეკონომიკური დამოკიდებულება ჩვენი რუსეთზე შემცირდეს, იმიტომ რომ ეს ეროვნული უსაფრთხოების საკითხია. მაგრამ ამის პარალელურად დიახ, ვაკუუმში შენ ვერ იცხოვრებს და სწორედ იმიტომ რომ რუსულ ბაზარზე არ იყო მისული, გჭირდება ევროპული ბაზარი, გჭირდება ევროპული ფონდები, გჭირდება წვდომა განვითარებაზე, წვდომა ბაზარზე, შესვლა ამ ბაზარზე და ეს ყველაფერი, რასაც ჩვენ გვეუბნებია, ნიშნავს იმას, რომ დიახ, ჩვენ შეიძლება ხვალ კი არ გვითხრან, რომ კანდიდატის სტატუსს გიუქმებთ, და კი არ მიიღოს გადაწყვეტილება ევროკავშირში, რომ ვაუქმებს საქართველოს კანდიდატის სტატუსს, მაგრამ მოლაპარაკებები არასდროს თუ არ დაიწყება, ფინანსური დახმარება თუ შეწყდება და შემცირდება და ამ გადაწყვეტილებას არ სჭირდება აუცილებლად ყველა ქვეყნის თანხმობა, ისევე როგორც უვიზო რეჟიმის შეჩერებას. უვიზო რეჟიმი თუ შეჩერდება ევროპულ ბაზარზე, ისედაც შენი მორყეული პოზიციები, იმიტომ რომ რუსეთზე მიგაბეს, კიდე თუ უფრო მეტად შემცირდება, იმიტომ რომ ამ დახმარების გარეშე საქართველო ვერ აითვისებს ევროკავშირის ბაზარს, იმიტომ რომ ამას სპეციალური, ასე ვთქვათ, პროგრამები სჭირდება და ასე შემდეგ. Ну, გამოდის, რომ დაკარგავ ხო საერთოდ იმ მოჭიდებასაც კი, რაც გაქვს ევროკავშირთან, რომელიც 30 წლიანი ჯახირის, შრომის და არ ვიცი მართლა ოფლის ფასად მოიპოვა ამ ქვეყანამ. და რისთვის ეს ყველაფერი? იმისთვის, რომ ბიძინა ივანიშვილს, ესე იგი, ასე ფიქრობს, რომ რუსეთის იქით გზა საქართველოს არ აქვს და თქვა რო იკითხეთ პრაგმატული არის. ანუ ეს ეთვლის ბიძინა ივანიშვილი, მაშინ გამოვიდეს და თქვა ეს. გამოვიდეს და თქვას, იყარონ კენჭი შემდეგ არჩევნებზე, როგორც პოლიტიკურმა ძალამ, რომელიც საქართველოს ეუბნება, რომ თქვენ არ გაქვთ სხვა გზა ქართველებო გარდა იმისა, რომ იყოთ რუსეთის დამატება. მაშინ ხო გასაგები იქნება? იმიტომ რომ ის რაც წარმოუდგენელია არის, რომ ჩვენ გვმართავს ანტიევროპული პოლიტიკური ძალა, რომელიც აცხადებს, რომ ევროპული დღის წესრიგის არის და ამიტომ არის მათთვის ეხლა ძალიან დამაზიანებელი ეს პროცესი, რაც ხდება. ხო, რეალურად რამდენად რეალური შეიძლება იყოს იგივე ვიზა ლიბერალიზაციის თემა, სხვა რაღაც, იმიტომ ეს ხო ხალხს დაარტყამს პირველ რიგში და ამას ალბათ მოერიდება ევროკავშირი. ამიტომ მიმაჩნია, რომ ჩვენ ხალხმა არ უნდა დაუშვათ ის, რომ ჩვენ დაგვარტყეს ბიძინა ივანიშვილის დღის წესრიგმა. და ეს მოითხოვს იმას, რომ ბიძინა ივანიშვილი გავისტუმროთ ხელისუფლებიდან, იმიტომ რომ წინამდებ შემთხვევაში ყველა ის საფრთხეები, რაზეც ახლა მე ვისაუბრე, რეალური რო არის, რა თქმა უნდა, ჩემი თქმა ხო არ უნდა, ადამიანები ხო ცხოვრობენ ამ ქვეყანაში და დღესდილას გავიდნენ და ნახეს მაგალითად ლარის კურსი როგორ შეიცვალა. ვიღაცა უყურებს საფონდო ბირჟაზე რა ხდება მსოფლიოში და ხედავს როგორ პასუხობს საერთაშორისო ბაზარი იმ, ასე ვთქვათ, აი განვითარებებს, რაც ქვეყანაში ბიძინა ივანიშვილის დამსახურებით ხდება და ბიძინა ივანიშვილს აქვს იმის ფინანსური რესურსები, რომ საკუთარი შვილების კეთილდღეობა დაიცვას და დღეს გმოძღვავს მისი მეუღლე უკაცრავად, გმოძღვავს, ესე იგი, თურმე როგორ ქვეყანაში უნდა ვიცხოვროთ და რაღაცა აი ამ რუსული პროპაგანდის ხაზებს წერს მისი ეს ოპუსი, რომელიც დღეს გამოაქვეყნეს, რომ დედა და მამა. შეკითხვა მაქვს ივანიშვილების ოჯახთან, თქვენი შვილები რატო ცხოვრობენ ყველა საზღვარგარეთ? რატო ცხოვრობს ერთი საფრანგეთში, მეორე ამერიკაში, მესამე ბრაზილიაში? რატო ცხოვრობენ თქვენი შვილები დასავლეთის ქვეყნებში და არა მხოლოდ მათი,
მთელი ქართული ოცნების, ასე ვთქვათ, აი ეს მართველი ფენის წარმომადგენლების შვილები ყავთ გასტუმრებული ყველა დასავლეთში და ქართველ ხალხს აჭმევენ აი ამ რუსულ პროპაგანდისტულ ნაგავს, რომ თითქოს დასავლეთში არის რაღაცა, რაც არის თურმე მიუღებელი. წამოიყვანონ თავი შვილები დასავლეთიდან. და ყავდეთ აქ თბილისში. ამერიკული სანქციები მართლა შეიძლება შეეხოს ოჯახის წევრებს. რა თქმა უნდა, შეიძლება კი არა. ეს ოჯახის წევრებმა რა დააშავეს მაგალითად. არა, ესე არის, ამერიკული საკიერ შეიძლება სხვანაირად არ ხდება დასანქცირება. ამერიკა როდესაც იღებს სანქციებს, რომელიც შეეხება ფინანსურ და მოგზაურობის შეზღუდვებს, ავტომატურ რეჟიმში ეს სანქციები ვრცელდება ოჯახის წევრებზე. ამერიკა რო იღებს ამ სანქციებს, პარალელურ რეჟიმში ფაქტიურად ამას იღებს როგორც კანადა, ასევე გაერთიანებული სამეფო და ევროკავშირის ბევრი ქვეყანა. მიუხედავად იმისა, თუ ევროპული საერთო გადაწყვეტილება არ იქნება, შეუძლია რომ ანალოგიური სანქციები მიიღოს თვითონ სახელმწიფომ ინდივიდუალურ რეჟიმში გადაწყვიტოს. რატომ არ მას? ამიტომ ეს არის ძალიან რეალური განვითარება მოვლენების, რომელიც სახელმწიფოსთვის არ არის კარგი და ამიტომ ამბობთ ჩვენ, რომ უნდა შევცვალოთ ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლება, რომ ყველა ეს ნეგატიური შედეგი, რაც დგება ქართული ხალხისთვის ამ ხალხის ძალოფებაში, დატოვებით ჩვენ ავიცილოთ თავიდან. ლელოს ინიციატივა იყო ეს და პლუს პრეზიდენტის, ხო, მათ შორის, რომელიც ამოსულა რაღაც ევროპულ პლატფორმას შექმნის. რას გულისხმობს ეს უერთ გამართოთ? ყველა პარტია სეპატიჟებით თუ ვინმეს არ ეპატიჟებით ამ გაერთიანებაში? რა ტიპის ეს არის საარჩევნო გაერთიანება უნდა იყოს, ერთიანი სია უნდა იყოს, თუ რაღაც უბრალოდ მაგიდასთან დასხდომა უნდა იყოს და ასე შემდეგ? მე რა ნახე, ანუ პოლიტიკური პროცესი ხო ორი რაღაცისგან შედგება, ანუ საბოლოო ჯამში ერთი ეს არის საერთო პოლიტიკური დღის წესრიგი და მეორე არის უშუალოდ ტექნოლოგია არჩევნებში მონაწილეობის, ხო? იმიტომ რომ ეს მოდი ვთქვათ, რომ სხვადასხვა სიბრტყეა, ხო? და ვფიქრობ, რომ ჩვენ ესე ვუყურებთ ამ საკითხს. ანუ დღეს რა არის მთავარი პოლიტიკური იდეა საქართველოსი? საქართველოს მთავარი პოლიტიკური იდეა ამოიტვიფრა, ასე ვთქვათ, ეს რუსთაველზე და აქციებზე და ეს არის ევროპული მომავალი ამ ქვეყნის. აი ამ მთავარი პოლიტიკური იდეის გარშემო უნდა გაერთიანდეს დღეს არა მხოლოდ ყველა პოლიტიკური პარტია, არამედ საერთოდ ფართო საზოგადოებრივი გაერთიანება უნდა შეიქმნას, ხო? როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ ევროპული არჩევანის გარშემო ვერთიანდებით და ამ თვალსაზრისით ჩვენ გვაქვს საერთო პოლიტიკური ხედვა. აი ამ თვალსაზრისით ჩვენ ხადია, იქ არ არსებობს არანაირი ასე ვთქვათ დაყოფა, ხო, ვისთან და ერთად არ არის დაყოფა. ეს არის ითქვა ირჩევ ევროპულ მომავალს თუ არ ირჩევ? ახლა გრიგოლ გეგელიამ ყავდა თქვენ ის თუმარ და ის თითქოს ამბობდა, რომ აი ნაცების გარეშე. არა, ამას აქ გადავდივარ, სხვადასხვა რამე არის, ხო? იმიტომ რომ ნაც მოძრაობა, როგორც ის პარტია, რომელიც ამბობს, რომ მე დიახ, ხარ დაუჭერ ევროპულ მომავალს და დაუჭერს, ეს კითხვის ნიშნის ქვეშ არ დგას, ხო, განსხვავებით ქართული ოცნებისგან, რომელიც რუსული პოლიტიკური ძალა ნაციონალურ მოძრაობასთან შეიძლება ბევრი პრეტენზია ჰქონდეს საზოგადოებას, მაგრამ ის, რომ ეს ხალხი, ასე ვთქვათ, პროევროპულ დღისწესრიგს ხარს დაუჭერს, ანუ იმ რეფორმებს, რომელიც ჩვენ უნდა გავატაროთ, რომ ევროკავშირში გაწევრიანებაზე მოლაპარაკებები გავხსნა და სწრაფად მიმოძრაოთ წინ, ამ თვალსაზრისით მათთან ყოველ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ არ არსებობს, ხო, შეკითხვები. მაგრამ ამავე დროს საზოგადოებაში ჭირდება არჩევანი, ანუ არჩევნებზე რომ მივლენ ადამიანები, იქ უნდა გააკეთონ კონკრეტული არჩევანი, ვის უჭერენ ხარს იმ საარჩევნო ბიულეტენში. აი აქ მე ვფიქრობ, რომ უფრო მრავალფეროვანი არჩევანი ჭირდება ჩვენ საზოგადოებას, ვიდრე თეთრი და ასე ვთქვათ, აი ეს ორპოლუსიანი რაღაცა გარემო, რომლითაც სარგებლობს პლატფორმა იქნება ყველასთვის და საერთაშორისო გაერთიანება ცალკე იქნება. საერთაშორისო, ასე ვთქვათ, გაერთიანება, ეს არის ერთი, ეს ნიშნავს სუბიექტების გაერთიანებას და აქ ლელო ასევე ემხრობა სინერგიის შექმნას და ეს სინერგია იქნება იმის შედეგი, რომ ჩვენ პოლიტიკური ტექნოლოგიების დონეზე დავითვლით, რა იქნება ყველაზე შედეგიანი ქართული ოცნების დასამარცხებლად, მაგრამ საერთო ევროპული პლატფორმა, ანუ ის, რომ არჩევნების შემდეგ ჩვენ ვაკეთებთ 1 2 3 4-ს, ანუ გაწერილი ნაბიჯები, მე არ ვიცი, პირობითად დავარქვათ 100 ნაბიჯი, რომელიც უნდა გადაიდგას პირველ 100 დღეში არჩევნების შემდეგ, აქ შეიძლება ფართო შეთანხმება და მათ შორის ამ ევროპული პლატფორმის გარშემო ჩვენ ძალიან აქტიურად ვეთანამშრომლებთ როგორც პრეზიდენტს, რომელმაც გამოხატა, ასე ვთქვათ, სურვილი, რომ ამისი რაღაცნაირი კოორდინაციის როლი, კოორდინატორის როლი ითამაშოს და აქ არანაირი
შეზღუდვები ცხადი არ არის, ხო? ასე რომ ორი სხვადასხვა სიბრტყეში მიმდინარეობს აი ეს პროცესი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია პოლიტიკური გამარჯვებისთვის. ერთი მიმართვა მინდა უბრალოდ გავაკეთო თქვენ ტელევიზიიდან, რომ იცით რა არის? აი მე რომ უყურებ ეხლა, ხო? აი მართლა არ ვაჭარბებ. ეხლა დგას ამ ქვეყნის ყოფნა არ ყოფნის საკითხი. ანუ გადავრჩებით ჩვენ როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო და ვიარსებებთ როგორც ევროპული დემოკრატიული სახელმწიფო, თუ ვიქნებით შეწოვილი რაღაც გაუგებრობაში რუსეთის დომინირებულ რაღაცა რეინკარნირებულ განახლებულ საბჭოთა კავშირში და აი ხო მინდა მიუმართო იმ რექტორებს, რომლებმაც მოაწერეს ხელი რაღაცა საერთო მიმართვას, რომ თურმე სტუდენტები არ უნდა გამოდიოდნენ პროტესტზე და უნდა დაბრუნდნენ. სხვაებს ვინც ჩუმად არის უბრალოდ და არაფერს არ ამბობს. 90-იან წლებში მაშინდელი საბჭოთა ელიტა, ხო, იმიტომ რომ ყველა საზოგადოებას ყავს ელიტა და კომუნისტური ელიტა, კომუნისტური პარტიის გამოზრდილი ელიტა, ხალხო დაუდგა გვერდში იმ ნაწილ საზოგადოების, რომელიც ითხოვდა ამ ქვეყნისთვის დამოუკიდებლობას და თავისუფლებას. რა გიქნათ ბიძინა ივანიშვილმა ისეთი ამიხსენით, რომ დღევანდელი, აი ბიძინა ივანიშვილი შექმნილია ეს რაღაცა სოციალური ინჟინერიის შედეგად შექმნილი რაღაცა ფენა ადამიანების. ესე იგი, იმდენ პატრიოტისმსაც ვერ ავლენთ, რაც ჰქონდა თავის დროზე კომუნისტებს, კომუნისტურ ელიტას, რომელმაც 90 წელს დაინახა, რომ თავისუფლებას წინ არ უნდა დაუდგეს, დამოუკიდებლობას ქვეყნის წინ არ უნდა დაუდგეს და რა იძულებს ხელს ვიღაცას, რომ ან გაჩუმდეს, ან მითუმეტეს გაამართლოს ის, რასაც დღეს ეს ხელისუფლება აკეთებს. ეს ხო დანაშაულია თქვენი შვილების წინაშე, ეს ხო დანაშაულია შემდეგი თაობების წინაშე, საკუთარი ქვეყნის წინაშე დანაშაულია. და მე ამას არ ვამბობ რაღაც პათეტიკით და გადაჭარბებით, ესე მჯერა და იმიტომ ვამბობ. და გამოფხიზლდეს უნდა ყველა, გამოფხიზლდეს უნდა ყველა და თავის შვილს გამართულად შეხედოს თვალებში, ისე რომ არ შერცხვეს იმ პოზიციის, რომელსაც დღეს იკავებს. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი ჩემთვის, რომელიც მე მინდოდა რომ თქვენი ეთერით გამეჟღერებინა. ხო და ბოლოს მინდა გითხოთ აუცილებლად ეს პროტესტი როგორ შეიძლება წარმოგიდგინოთ რომ გაგრძელდეს? ანუ რამდენი ხანი შეიძლება ეყოს ეს ხა მუხტი ადამიანები ბევრს გაუჩნდა პრეტენზია რომ ახლა იქ გადაკეტავ აქ წახვალი იქ წამოხვალ, მაგრამ ნუ ამით რა შედეგი შეიძლება დადგეს, ხო? თქვა რაღაც კუჩის გადაკეტვა რუსთველის შეკრება, ნუ ამ ხელისუფლებას ეს არაწუხებს, ხა პრობლემა არ აქვს. ხო, პრობლემა რო მე ვერ ხედავ რა პრობლემა არ ქონდეთ, მე ვფიქრობ რომ პირიქი ძალიანაც აწუხებს და იმიტომ არიან არ ვიცი არმაზ დამეთახმება. მე 3 წელიწადია, ხო, უკვე 3 წელიწადია ეს პარლამენტი ფუნქციონირებს და ესეთი სახე დაკარგული ქართული ოცნების დეპუტატები მე არ მინახავს მაგ პარლამენტში და მე ვიცი ძალიან ცუდი სანახაობა კუთხეში მიმწვეული ვირთხა და დღეს ამაზგავს ეს რეჟიმი და ძალიანაც ეშინია წინამდებლეში. რა შეეხება თვითონ ამ პროტესტს, რა თქმა უნდა, არავის არ აქვს მოლოდინი, რომ დღეს გამოხვალ აქციაზე და პირველ რიგში იმ ხალხს არ აქვს, მე მგონი, მოლოდინი, რომ დღეს გამოვა და ხვალ იქნება შედეგი. მაგრამ ეხლა მიდის ამ რეჟიმის ძალიან სერიოზული დასუსტება. მიდის დელეგიტიმაცია მათი საერთაშორისო, ანუ საერთაშორისო წნეხი რო იზრდება მათ შორის, აქედან დავიწყებ და გავიმეორებ, რომ არის პროტესტის შედეგი, ერთი მეორის გარეშე შეუძლებელია. ამის პარალელურად ეს პროტესტი იცილისთვის გვჭირდება, რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა გაიგოს, რა საშინელი განსაცდელის წინაშე დგას დღეს ქვეყანა. და მერწმუნეთ, რომ რაც უფრო მეტია პროტესტი, ხო ხედავთ არა, საბოლოო ჯამში ეს არის მზარდი პროტესტი. მზარდი არის პროტესტი, იმიტომ რომ როდესაც დიდი აქცია ცხადდება, ყოველ შემდეგ დიდ აქციაზე მოდის უფრო მეტი ხალხი ვიდრე წინაჯერზე. და ამიტომ ეს მილევად რეჟიმში მყოფი აქციის კი არ არის, პროტესტი კი არ არის. ეს არის მზარდ რეჟიმში მყოფი პროტესტი. ამის პარალელურად, რა თქმა უნდა, ახლა მე არ ვიცი, ვერ ვისაუბრებ აქციის ორგანიზატორების სახელით, იმიტომ რომ მათ თავიანთ თვის წესრიგი აქვს, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ეს მრავალ, ასე ვთქვათ, რაღაცა ტრანსფორმაციაც მოხდება, ხო, ამ პროტესტის და საბოლოო ჯამში ამ ყველაფერმა უნდა მიგვიყვანოს იქამდე, რაც ჭირდება საქართველოს და ეს არის სამართლიანი და თავისუფალი არჩევნების დღით ხელისუფლების შეცვლა. ნუ რავი ნუეცდება, რომ დაგვაბრალოს ვინმეს, მათ შორის იმ ხალხს პირველ რიგში, ვინც დგას ქუჩაში აქციებზე, რომ იმათ რამე უნდათ გარდა იმისა, რომ ქონდეთ ნორმალურ ქვეყანაში ცხოვრების უფლება, ევროპულ ქვეყანაში ცხოვრების უფლება, სადაც წავლენ და არჩევნებზე თვითონ აირჩევენ, ვის უნდა მისახვა და იმიტომ გამოდიან სწორედ დღეს. სიმართლეა, რომ გამოდის ხელისუფლება და არჩევნებზე მივიდნენო და თავის არჩევანი გააკეთონ, რომ იმ არჩევანის წარმოება უნდა მათთვის ბიძინა ივანიშვილი.